გირჩის ოფისიდან იაგო ხვიჩია უპასუხებს ჩვენ კითხვებს, რომელიც პარლამენტში იმყოფება. მოგესალმებით იაგო, მადლობა. გამარჯობათ, გამარჯობათ. მადლობა მოწვევისთვის. დიახ. არ ვიცი, გესმოდათ თუ არა ჩვენი წინასწარმების განცხადებები. ისინი თვლიან, რომ ცალსახად ირღვევა შარლ მიშელის შეთანხმება. ისინი თვლიან, რომ ამ კოდექსით შეუძლებელი იქნება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება და ის უფრო წაახალისებს დარღვევებს არჩევნებზე და მოკლედ ბევრი ბრალდება მოვისმინეთ. თქვენ მხარი დაუჭირეთ ამ საარჩევნო კოდექსს. გითხარით თქვენი პოზიცია. ჩემი აზრით ეს კოდექსი და ამ კოდექსის ჩატარებული არჩევნები ზოგადად საარჩევნო კანონმდებლობის თვალსაზრისით ალბათ ყველაზე უკეთესი არჩევნები იქნება, რაც ახამდე გქონია, იმიტომ რომ 2%-იანი სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა და მასზე მოწყობილი დანარჩენი რეგულირებები, რაც არის საჯაროებასთან და პარტიათა წარმომადგენლობასთან დაკავშირებით, ასეთი ფორმით არასოდეს არ ყოფილა. ამიტომ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ რა ვიცი, ასეთი ტიპის არჩევნები ვერ იქნება რაღაცნაირი, მაშინ წინარეს ხო არჩევნები, რომლებიც უფრო ცუდი კანონმდებლობით ჩატარდა, მათ შორის წინა ხელისუფლების დროს, ასევე ლეგიტიმაციის ქვეშ უნდა დაგვეყენებინა. ამიტომ ეს არ არის, მე მგონი, თვათ სწორი ამ ჟელობა ამ არგუმენტების ნაწილს მაინც ეთანხმებით, რაც დღეს ეხლა ჩვენ მოვისმინეთ ამ ეთერში. ისიც რა არის, ნახეთ რას ვეთანხმები. ამ ეს სამ კანონში ცვლილებებს, რაც ახლა მივიღეთ გუშინ, შარლ მიშელის რაღაცები აკავშირებს, რაც შარლ მიშელის დოკუმენტიდან გამომდინარეობს და რაღაცები არის ისეთი, რომელიც ქართულმა ოცნებამ ამ დოკუმენტში მაინც გასაკეთებელი ჰქონდა და იმისთვის, რომ ნუ სიტყვაზე მეორე ცალკე არ მიექცია ამას ყურადღება, უფრო არ გაჭირვებ, არ ყოფილიყო პრობლემა ამ მუხლის გატანა, ამასთან ერთად გაიტანა. მე მესმის ამ კრიტიკის ნაწილში, რომ ყველა მუხლი იქ არ არის და ზოგადად ყველა დებულება არ არის თანაბრად საპატივცემო, დებულებათა ნაწილს არ ჩვენ არ ვეთანხმებოდით და ბოლო წუთამდე ცდილობდით, რომ ის ქართულ ცნებას გამოესწორებინა, მაგრამ საბოლოო ჯამში ის კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ ახლა, მე მგონი, რომ ნებისმიერ შემთხვევაში იმსახურებს ხარდაჭერას, იმიტომ რომ შესრულებულია თუ არა შარლ მიშელის შეთანხმება კანონის ამ ფორმით და ამ ცვლილებების მიღებით. გირჩის პოზიცია საარჩევნო კანონმდებლობის ნაწილში შარლ მიშელის დოკუმენტი შესრულებულია. მე მგონი, ამასთან დაკავშირებით არც ნაციონალურ მოძრაობას არ მგონია კითხვები ქონდეს. იქ იყო საკითხები და ასე. არა, ქონდათ კითხვები. ახლა ხან საი ბატონი გიორგი ამბობდა, რომ ეს დაირჩა შარლ მიშელის შეთანხმება. მისი შეფასებით. კითხვები ხო შეეხებოდა მაგალითად ლეიბორისტების საკითხს, რომელიც შარლ მიშელის დოკუმენტს საერთოდ არ ეხებოდა. ასევე სხვა პოლიტიკურ პარტიაში თუ პარტიებში თანხის ან მისი კომისიის წევრების გადანაწილებას. ეს ერთი საკითხი იყო, მაგრამ ეს საკითხი ზოგადად არ ეწერა შარლ მიშელის დოკუმენტში. ის საკითხები, რომელიც შარლ მიშელის დოკუმენტში ეწერა, ამ ცვლილებებით გათვალისწინებულია და ის ასახულია საარჩევნო კოდექსში. მე გეუბნებით, რომ მეც ვხედავ იმას, რომ სხვა საკითხები დაამატა ქართულ მოწნებამ ისეთი, რომელიც არ გამომდინარეობდა ამ დოკუმენტიდან და ჩემი აზრით უმჯობეს იქნებოდა არ მიგვიღო, მაგრამ ეს ამის ეს ერთი საკითხია და მეორეა იმის თქმა, რომ დოკუმენტი არ შესრულებულა და მე ასე არ მგონია. და მათ შორის აი ლელოს პრეტენზიებიც რაც იყო 40%-იან ბარიერთან დაკავშირებით. ხო, აი 40%-იანზე მინდა რომ ვკითხოთ, თქვენ რას ფიქრობთ? აი ეს რისთვის არის საჭირო და რას მიცემს ის, ну, ამორჩევლის პირველ რიგში, ხო, იმიტომ რომ თავარი შედეგი უნდა იყოს ამორჩევლის ხმის ასახვა. მე ძალიან გამიკვირდა ოპოზიციის მხრიდან, გულწრფელი რომ ვიყო, ძალიან გამიკვირდა, როცა ოპოზიცია მეცვლება გააპროტესტა, იმიტომ რომ ну აი თუ არ ჩავთვლით რამე საგამონაკლისო შემთხვევას, ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, ჩვეულებრივ ორდინალურ სიტუაციაში, ეს წესი არის ძალიან სამართლიანი და ფიზიკურად არ აძლევს საშუალებას იმ კანდიდატს, რომელმაც აიღო 25% ან 20%, ოღონ სხვაზე მეტი აქვს აღებული და პირველივე ტურში გახდეს გამარჯვებული. ჩვენს არჩევნების ას მაგალითზე რომ დავამიწოთ ეს ამბავი, გამოდის ძალიან მარტივა. წარმოიდგინეთ, რომ სიტყვაზე არსებობს უბნები, სადაც ხარ კენს იყრიან როგორც ქართული ოცნების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები. თუ ქართულმა ოცნებამ არსებული რედაქციით, ანუ ცვლილებამდელი არსებული რედაქციით, თუ ქართული ოცნება აიღებდა უფრო მეტს ვიდრე სხვა ოპოზიციური რომელიმე ერთი კანდიდატი, ანუ ყველაზე მეტი ხმა ექნებოდა, მაგრამ საერთო ოპოზიციური ხმები მეტი ექნებოდა, პირველივე ტურში ხელისუფლების კანდიდატი იგებს და ამ ცვლილებით ხელისუფლების კანდიდატმა არანაკლებ 40% უნდა აიღოს იმისთვის, რომ პირველ ტურში გაიფორმოს მოგება და მეორე ტურში ეს ოპოზიციის ხმების კონსოლიდაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. ამიტომ გაიჟღერა, დიახ, ბოდიშო, გაწყვეტილებ, გაიჟღერა მოსაზრებამ ნაციონალურ მოძრაობის ხრიდან, რომ გიორგი გახარიას პოლიტიკურ არენაზე გამოჩენის შემდეგ დადგა დღის წეს რიგში, ყოველ შემთხვევაში მართველი გუნდისთვის მათი შეფასებით ყოველ შემთხვევაში ამ ცვლილების მიღება დღის წეს რიგში.
მე ზოგადად შეიძლება დღის წესრიგში სერიოზულად დადგა მართლა რაღაცა გარემოების გამო და ნაციონალურობას ამასთან დაკავშირებით ჩემზე მეტი ინფორმაცია აქვს. მაგრამ ამ თემაზე რო საუბარი იყო, მე ეს ადრესს მქონდა გაგებული და თავის დროზე მახსოვს რომ ერთი თვის წინ შეიძლება უფრო ადრე ვიკითხე ამაზე რავშვებით მეთქი და მაშინ მქონდა ინფორმაცია რომ რაღაცნაირად ამაზე ვიმსჯელებდით. იქიდა გამომდინარე რომ საწინააღმდეგო ანუ ეს რო არ იყოს და ფიზიკურად ახლა თუ ხელისუფლება აიღებს უფრო მეტ ხმას ვიდრე ოპოზიციონერი მაჟორიტარი ადგილობრივი მართლობის არჩევნებზე მაჟორიტარულ ნაწილში ავტომატურად რო ხდება ხელისუფლების წარმომადგენელი გამარჯვებული, ხა იმ შემთხვევაში თუ საერთო ოპოზიციური კანდიდატი არ დადგება იქ და ნუ ჩვენ რაღაც სპეციფიურ ღონისძიებებს არ გავატარებთ, ხელისუფლებას აწყობს ნებისმიერ შემთხვევაში. და შესაბამისად ის წესრიგი რომელიც როგორც წესი აი თავიდანვე ხელისუფლებას აწყობს და ამის შესაძლოთ რომ ეს რაღაცნაირად ხელისუფლებისთვის ასეთი მომგებიანი არ იყოს, მთელი ოპოზიციური ღონისძიებებია საჭირო ისედაც დაქუცმაცებულ ოპოზიციურ სპექტრში. ჩემი აზრით, რა ვიცი, ოპოზიციონერები არ უნდა ვაპროტესტებდეთ ამას, მე ძალიან გამიკვირდა ლელოს არგუმენტი ამასთან დაკავშირებით, რომ ამის გამო ხმას არ აძლევთ. მადლობა. დღეს დიდი გირჩმა დაიწყო წინა საჭირო კამპანია, ცოტა უცნაური ფორმა მოეჩვენა მედიის და საზოგადოების ნაწილს, სამეფოს თავკაცი, ხო, ესე დაარქვით თქვენ. რას ნიშნავს? მოდით მოგვიყევით თქვენ ინიციატივა. ვინ არის სამეფოს თავკაცი? სამეფოს თავკაცი არის, რაი როგორც გითხრათ, ყველაზე ახლო ცხოვრ სამოქალაქო ენაზე რო ვთქვათ, გირჩის CEO, ესე რო ვთქვათ. და ადამიანი, რომელიც ჩვენ გვამენეჯმენტებს წინა საარჩევნო კამპანიის დროს, ხელმძღვანელობს ჩვენს ოფისს და უზრუნველყოფს იმას, რომ გირჩის მართველ საბჭოს, გირჩის პოლიტიკოსებს და გირჩის სამეფოს დანარჩენ წევრებს ერთმანეთთან სწორი კომუნიკაცია ქონდეს. მათ შორის არსებობდა საკეთესო სხვადასხვა Zoom შეხვედრები, იგეგმებოდა საარჩევნო სტრატეგიები და ამავდროულად იყოს კამპანია მათ შორის საარჩევნო ფულის მოსაბილიზებლად. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანია გირჩის ამ კონსტრუქციაში ბატონი ოთოზაკალაშვილი და მე მას მინდა მიულოცო ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება პოლიტიკაში წასვლის შესახებ და მიულოცო გირჩსაც, რომ ამ იერარქიაში თქვენ სათხართ. მე პოლიტიკოსი ვარ გირჩის საზოგადოების, გირჩის სამეფოს წარმომადგენელი გარეშე საზოგადოებასთან. დიახ. ვინ იქნება გირჩის კანდიდატი? გაქვთ უკვე გადაწყვეტილება მიღებული? გირჩის კანდიდატის გამოსავლენად სხვადასხვა ადგილას ტარდება პრაიმერისები ზოგადად და ჩვენი მხარდამჭერები ადამიანები, რომლებიც გირჩს აფინანსებენ, თავიანთი ხმებით შემოწირულობის შესაბამისად ირჩევენ საკუთარ წარმომადგენლებს სხვადასხვა ადგილას. ჩვენ ახლა დღეს თბილისში დავასახელეთ ორი კანდიდატი, ჩატარდება ამ ორ კანდიდატზეც პრაიმერისი და ამავდროულად ჩვენ მოუწოდებთ გირჩით დაინტერესებულ ადამიანებს საქართველოს. ან მერობის კანდიდატს აირჩევთ, ბატონო იაგო? არა, ჩვენ მერობის არჩევნებში არ მიღებულობთ მონაწილეობას, ჩვენ არ ვღებულობთ არჩევნების მაჟორიტარულ ნაწილში მონაწილეობას, ჩვენ მხოლოდ ვღებულობთ მონაწილეობას პროპორციულ ნაწილში საბნარ ამარჩევნების და წარვადგენთ სიის პირველ, მეორე, მესამე და ასე შემდეგ ნომრებს. შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ადამიანებს მოუწოდოთ რომ მიიღონ მონაწილეობა ამ ერთგვარ კონკურსში გირჩის კანდიდატების დასასახელებლად და თუ გადახედავენ ციფრებს თუ რამდენი ხმა არის თითოეულ რაიონში საჭირო იმისთვის რომ გირჩყავდეს თავის წარმომადგენელი საკრებულოში, ნებისმიერ ნორმალურ ადამიანს ეს ძალიან რეალისტურად მოეჩვენება. საუბარი არის 500-დან 1000 ადამიანამდე თითო რაიონში ხმების რაოდენობის, თუ მოაგროვებს ადამიანი ჩვენი სახელით, ის ხდება საკრებულოს წევრი, რაც მე მგონია რომ ძალიან ისეთი მიმზიდველი წინადადებაა. ჩვენ კარები ფართოდ გვაქვს გახსნილი ნებისმიერი ეს ამბიციური ადამიანისთვის, რომელსაც ეს გამოწვევა არაშინებს და ვეცდებით რომ ყველაფერში დავეხმაროთ ჩვენი რესურსები. დიდი მადლობა, იაგო ხუჩია იყო ჩვენი სტუმარი, ის პარლამენტიდან საუბრობდა.